მე მინდა რომ ამ ქალაქში იყოს მეტი სიმწვანე პირველ რიგში. ანუ ეს მწვანე ზოლი რაც არის და რეკრეაციული ზონა იყოს ისეთი რომ ნებისმიერ ადამიანს ნებისმიერ დრო შეეძლოს დაისვენოს, გავიდეს ბუნებაში. საზოგადოებრივი ტრანსპორტი იყოს უფრო მოწესრიგებული, რაც ნიშნავს იმას, რომ მეტი პასუხისმგებლობით მოეკინო, როგორც ფეხით მოსიარულეები, ისე მძღოლები ამ პრობლემას. იმისთვის, რომ ქალაქი იყოს ისეთი, როგორიც გვინდა ჩვენ, ანუ საზოგადოებას, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პუნქტი იქნება ის, რომ ამ ადამიანებმა მიიღონ აქტიური მონაწილეობა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში, ანუ აირჩიონ ისეთი ადამიანები, ვინც ამ პრობლემას მოაგვარებს.